წმინდა მიულოცო თელს ჩვენ საზოგადოებას კულტურის სფეროში მოღვაწე ადამიანებს ხელოვანებს ის ფაქტი რომ 24 თებერვალს ბრიუსელში ჩვენ ვაწერთ ხელს საქართველოს ევროკავშირის შეთანხმებას რომელიც გულისხმობს იმას რომ საქართველოს თვლო ხდება ევროკავშირის პროგრამის Creative Europe შემოქმედებითი ევროპის წევრი რაც გადაუჭარბებლად ჩემი აზრით ნიშნავს იმას რომ ქართული კულტურა და ჩვენი ქვეყანა ამ მიმართულებით ევროპული ოჯახის ოფიციალური წევრი ხდება უნდა აღნიშნო ის ფაქტიც რომ აღმოსავლეთ პარტნიორობის პროგრამის ქვეყნებს შორის საქართველო პირველი არის ვინც უერთდება ესე ოფიციალურად ამ პროგრამას ეს პროგრამა შეიქმნა ევროპული საავტორო კინოს კულტურის და შემოქმედებითი სექტორის მხარდასაჭერად არაერთხელ ითქვა და ცნობილია ის ფაქტი რომ შემოქმედებითი სექტორი მთლიანად კულტურა ევროკავშირის ეკონომიკაში უაღრესად მნიშვნელოვან როლს თამაშობს ძალიან ბევრი ადამიანი არის დასაქმებული ამ სფეროში და მე დარწმუნებული ვარ რომ ჩვენი ამ პროგრამაზე მიერთებით ასევე ძალიან დიდი სტიმულირება მოხდება იმისა რომ გაჩნდეს დამატებითი სამუშაო ადგილები და მთლიანად შემოქმედებითი სექტორი მთლიანად კულტურამ ჩვენს ქვეყანაში დიდი და მნიშვნელოვანი როლი დაიკავოს ჩვენი ქვეყნის ეკონომიკურ განვითარებაში ამ პროგრამას ამ პროგრამის ბიუჯეტი თითქმის 1.5 მილიარდი ევრო არის და მე ფიქრობ ეს ბრწყინვალე შანსი არის ჩვენი კულტურა ჩვენ კულტურაში დასაქმებული და მოღვაწე ადამიანებისთვის იმისთვის რომ წარადგინონ თავისი პროექტები დაფინანსება მიიღონ და თავისი იდეები განახორციელონ მათ დასახმარებლად აი ამ პროცესში და მთლიანად ამ პროცესის კოორდინაციისთვის კულტურის სამინისტროში შეიქმნა Cultural and Media Desk-ი, ანუ მარტივი ენით რომ ვთქვათ, ოფისი, რომელიც მთლიანად ამ პროცესს გაუწევს კოორდინაციას და როგორც მოგახსენეთ, აპლიკანტებს დაეხმარება სწორად წარმართონ ეს პროცესი, სწორად გაიარონ აი ის გზა, რომელიც საბოლოო ჯამში მათ მისცემს შესაძლებლობას გარკვეული დაფინანსება მიიღონ. მე ვფიქრობ, რომ ევროპა პირველ რიგში გახლავთ კულტურათა და ღირებულებათა ერთობა, რომელიც ფუნდამენტურ ფასეულობებზე დგას და კულტურა კი არის ის ენა, რომელზეც თანამედროვე ცივილიზებული საზოგადოება დიალოგს აგებს. ეს ფაქტი ჩვენი მიერთებისა ოფიციალურად ამ პროგრამაზე, მე ვფიქრობ, ნიშნავს იმას და არის მაჩვენებელი იმისა, უტყუ არის, რომ ჩვენ იმ ენაზე ვსაუბრობთ, რა ენაზეც საუბრობენ ევროკავშირის ქვეყნები და საქართველოსთვის ეს არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი ნაბიჯი ევროპული ინტეგრაციის გზაზე. და როგორც ბატონმა მინისტრმა ბრძანა, ეს არის ნამდვილად ის ახალი შესაძლებლობა, რომელსაც წარმოაჩენს საქართველოს, რომელიც წარმოაჩენს საქართველოს, საქართველოს კულტურას ევროპის დიდ ოჯახში. როგორც იცით, გასულ წელს ხელმოწერილი ისტორიული შეთანხმება, ასოცირების შეთანხმება ევროკავშირთან დღეს უკვე ძალაშია და ევროპული ინტეგრაცია საქართველოს არა მარტო საგარეო პოლიტიკის, არამედ შიდა პოლიტიკის პრიორიტეტია, შესაბამისად ყველა ის ვალდებულება, ყველა ის სიახლე, ყველა ის ამოცანა, რომელიც ასოცირების ხელშეკრულების ფარგლებში არის გამოკვეთილი, ეს გახლავთ საქართველოს რეფორმირების, საქართველოს ევროპეიზაციის გეგმაშიც ჩართული, რომელსაც უკვე ასრულებს საქართველოს მთავრობა. კულტურას ამ თანამშრომლობაში და ევროკავშირთან ურთიერთობების გაღრმავებაში ძალიან მნიშვნელოვანი ადგილი უკავია. საქართველო ყოველთვის იყო ევროპული ცივილიზაციის, მისი გეოგრაფიული, კულტურული და ისტორიული სივრცის შემადგენელი ნაწილი და როგორც უკვე აღინიშნა, უპირველეს ყოვლისა ამას განაპირობებდა საერთო ევროპული ფასეულობები.
Დარწმუნებული ვარ, რომ ახალი პროგრამა შემოქმედებითი ევროპა, ეს არის სწორედ ის ინსტრუმენტი, რომელიც ახალ შესაძლებლობას მისცემს ქართულ ხელოვანებს და ასევე იმ ინსტიტუციებს, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობენ, ასევე კერძო ბიზნესს, რომელიც ამ სფეროში მოღვაწეობს და უზრუნველყოფს ჩვენი ქვეყნის უფრო პოპულარიზაციას და უფრო აქტიურ წარმოჩენას ევროპულ სივრცეში. Მე მინდა ასევე აღვნიშნო ის ფაქტი, რომელზეც ჩვენ ძალიან ინტენსიურად მუშაობდა ყველა ელის, უვიზო მიმოსვლა ევროკავშირთან არ არის შორეული პერსპექტივა და დარწმუნებული ვარ, რომ ეს ფაქტი და ეს შესაძლებლობა ევროკავშირთან უვიზო მიმოსვლა კიდე უფრო წაახალისებს ევროკავშირის ქვეყნების და საქართველოს ხელოვანთა კონტაქტებს. Ასევე მინდა თქვა, რომ ნამდვილად მიმაჩნია კულტურა ის სფერო, სადაც საქართველოს განსაკუთრებული სიტყვა შეუძლია თქვას და ევროპული პროცესების ავანგარდში იყოს. Მინდა რამდენიმე ფაქტი შეგახსენოთ, რომლის მომსწრენიც ჩვენ ბევრი ამ დარბაზში, რომლის მომსწრენიც ვიყავით. Პირველი, საქართველო იყო პირველი ქვეყანა, სადაც ევროკავშირმა განახორციელა კულტურის სფეროში ტვინინგის პროგრამა და ამან ახალი ტრადიციები და ახალი შესაძლებლობები შექმნა კულტურის მართვის სფეროში. Ასევე მინდა გავიხსენო, რომ საქართველო იყო, თბილისი იყო ის ქვეყანა, სადაც შედგა პირველი კულტურის მინისტერიალი აღმოსავლეთ პარტნიორობის ქვეყნებისთვის, სადაც შემუშავდა თბილისის დეკლარაცია, რომლის ფარგლებში მაშინ კულტურის ევროკომისარმა ვასილიუმ პირველად შესთავაზა აღმოსავლეთ პარტნიორების ქვეყნებს ერთიან კულტურულ სივრცეში თანამონაწილეობა და სწორედ აქ გაჟღერდა შესაძლებლობა ამ ქვეყნებისთვის ჩაერთონ შემოქმედებით ევროპაში და სავსებით ასევე სწორედ ნიშანდობლივია, რომ საქართველო არის პირველი ქვეყანა, რომელიც ხელს მოაწერს ამ კულტურაში მონაწილეობის შესახებ სპეციალურ შეთანხმებას. Მინდა მიულოცოს უყველას, მინდა ასევე კიდევ ერთხელ დაგიდასტუროთ ჩვენი მხარდაჭერა, თანადგომა, საგარეო საქმეთა სამინისტრო იმუშავებს ყველასთან ერთად, ვინც ჩართული იქნება ინტენსიურად საქართველოს ევროპული ინტეგრაციის გზაზე, კულტურის პოპულარიზაციის საქმეში და ჩვენ მზად ვართ თქვენთან ერთად, ყველასთან ერთად, რომელიც ამ პროგრამის მონაწილე იქნება, აქტიურად ვითანამშრომლოთ ქართული კულტურის, ქართული კულტურული დიპლომატიის წარმატებისთვის.